ის რაზეც ჩვენს დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ, მედიცინის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით, დღეს მსოფლიოში 150 მილიონ ადამიანზე მეტია C-ჰეპატიტის ვირუსით ქრონიკულად ინფიცირებული. სიკვდილიანობის მაჩვენებელი კი გახლავთ 350 000-ზე მეტი ადამიანი. ყოველწლიურად ამ ვირუსით ინფიცირდება 3-4 მილიონი ადამიანი. Როგორია C-ჰეპატიტის გავრცელება საქართველოში და მისი დიაგნოსტიკისა და მკურნალობის რა თანამედროვე საშუალებები არსებობს? Amaze visaobrebt chveni dgevandeli gadatsemis stumartan profesor Tengis Tsertsvadzestan ertad. Mogesalmebis bam Tengis, didi matloba gadatsemashis stumrobistvis. Mogesalmebit. Imistvis rom davamartsxot C-hepatiti, bunebrivia unda vitsodet meti mis shesakhel. Medikosebi am daavadebas khshirat figuralurad utsodeben alersian mkvlels. Tu sheizleba mokled rom davakhasiatot es daavadeba. C-hepatiti gakhlavt virusuli daavadeba. Mas itsvebs C-hepatitis virusi. Upiratesat, როგორც სახელწოდებიდან გამომდინარეობს, ზიანდება ღვიძლი, ვითარდება ჰეპატიტი, ანუ ღვიძლის ანთება, თუმცა დაავადებას აგრეთვე ახასიათებს დაზიანებები და სიმპტომატიკა სხვა ორგანოების მხრივაც. Თუ ის არ იქნა დროულად დამკურნალები, შემთხვევათა მნიშვნელოვან ნაწილში ეს C-ჰეპატიტი პროგრესირებს, ნელა, მაგრამ განუხრელად და 15, 20, 30 წლის შემდეგ იწვევს სერიოზულ სასიკვდილო გართულებებს, ეგრეთ წოდებულ ღვიძლის ტერმინალურ დაავადებებს, ღვიძლის ცირros და ღვიძლის კიბოს. რაც შეეხება ალერსიან მკვლელს, მას იმიტომ უწოდებენ, რომ ბოლო სტადიებამდე, როდესაც უფრო ხშირად დახმარება დაგვიანებულია, მანამდე ის პრაქტიკულად არანაირად არ ვლინდება და პაციენტმა ხშირად არ იცის, რომ ის დაავადებულია C-ჰეპატიტით. Დიახ, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა, რადგან შემთხვევათა 75-85%-ში ქრონიკულ მიმდინარეობას იძენს, სამწუხაროდ არ არსებობს C-ჰეპატიტის პროფილაქტიკური ვაქცინა. Როგორია ბატონ თენგის C-ჰეპატიტის გავრცელება საქართველოში? Ის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული დაავადებაა საქართველოში. Specialuri epidemiologii კვლევის შედეგებით, დაახლოებით 150.000-დან 200.000 ადამიანამდე არის C-ჰეპატიტის ვირუსის ქრონიკული მტარებელი, მათგან დაახლოებით 2-3-ს აღინიშნება დაავადების აქტიური ფორმა, ქრონიკული C-ჰეპატიტი. ესეთი არის სტატისტიკა საქართველოში. Როდის დაიწყო გავრცელება, არავინ არ იცის, იმიტომ რომ ადრე დიაგნოსტიკა არ არსებობდა, საერთოდ C-ჰეპატიტის ვირუსი აღმოჩენილი იქნა 1999 წელს და მხოლოდ ამის შემდეგ იქნა შემუშავებული დიაგნოსტიკის მეთოდები. საქართველოში დიაგნოსტირდება ეს დაავადება დაახლოებით 90-იანი წლებიდან, მაგრამ სავარაუდოდ ის გავრცელებული იყო ბევრად უფრო ადრე და სწორედ იმიტომ, რომ მისი დიაგნოსტიკა არ ხდებოდა, სწორედ ეს გახდა ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი მისი ძალიან ფართო გავრცელების. აი, ჩვენთან სიკვდილიანობის მაჩვენებელი როგორია? სიკვდილიანობის მაჩვენებელს ესე ვერ იტყვი, იმიტომ რომ უშუალოდ C-ჰეპატიტით არ ხვდება ადამიანი, ხვდება მისი გართულებებით, ციროზით და ღვიძლის კიბოთი. ერთ-ერთი სერიოზული ადგილი უკავია მას სიკვდილიანობის სტრუქტურაში, დაახლოებით შედის სიკვდილიანობის მიზეზთა პირველ ათეულში. Მაგრამ C-ჰეპატიტი განკურნებადია და სამკურნალო საშუალებები გაცილებით უფრო ეფექტურია დღეს, ვიდრე სულ რაღაც 5 წლის წინ არსებული მედიკამენტები. ბატონ თენგის, რა ითვლება ქრონიკული C-ჰეპატიტის მართვის საერთაშორისო სტანდარტად? C-ჰეპატიტი სწორი ბრძანეთ განკურნებადია, ოღონც უნდა დავამატო, რომ ჯერჯერობით არა ყოველთვის, არა 100%-ით. Იმის დამიხედვით, თუ რა ფორმასთან გვაქვს საქმე, უფრო ზუსტად ვირუსის რომელი გენეტიკური ტიპით არის ინფექცია განპირობებული, იგი განკურნებადია დაახლოებით 50%-დან 80%-ამდე შემთხვევებში. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი 10 პაციენტიდან, ვისაც კურნალობა ჩაუტარდება, განიკურნება 5-დან 8 პაციენტამდე. ეს დღევანდელი მონაცემებით. მაგრამ მინდა გავახარო, ვთქვათ, ის პირები, ვინც სამწუხაროდ ქრონიკული C-ჰეპატიტით არიან ავად და მათი ახლობლები, რომ მუდმივად უმჯობესდება
ვთქვათ, აი ამ ცეჰეპატიტების მკურნალობის პრინციპები, მეთოდები, შემოდის ახალ-ახალი პრეპარატები ხმარებაში. Რამოდენიმე პრეპარატი ახლა გადის გამოცდას, ზოგიერთი მათგანის გამოცდა უკვე დამთავრდა და უახლოეს 1-2 წელიწადში იქნება ახალი პრეპარატები, რომლებიც უკვე საშუალებას მოგვცემს, რომ ცეჰეპატიტის ყველა გენეტიკური ტიპი, არა მხოლოდ ის, რომელიც შედარებით იოლად იკურნება, არამედ ისიც, რომელიც შედარებით ძნელად იკურნება, განიკურნოს უკვე თუ 100%-ში, არა 90% შემთხვევაში. პეგილირებული ინტერფერონები დღეს ითვლება სტანდარტული თერაპიის ძირითად კომპონენტად. Სტანდარტული თერაპია შედგება ორი მედიკამენტისაგან, ეს არის პეგილირებული ინტერფერონი და რიბავირინი. მთელ მსოფლიოში ეს მკურნალობა მიღებული და მათგან მთავარი კომპონენტი სწორედ პეგილირებული ინტერფერონია. სტანდარტული მკურნალობა მეორე და მესამე გენოტიპით ავადმყოფებში განკურნებას იძლევა 70-80% შემთხვევაში, ხოლო პირველი გენოტიპით დაავადებულ პაციენტებში განკურნებას იძლევა მხოლოდ 40-50% შემთხვევაში. ამიტომ სპეციალურად პირველი გენოტიპის სამკურნალოდ შეიქმნა კიდევ დამატებითი პრეპარატები. მათგან დღეს ხელმისაწვდომია ორი მხოლოდ, ეს არის ტელაპრევირი და ფოცეპრევირი. ისინი პირველად ხმარებაში შემოვიდა სულ რაღაც 1 წლის წინ. ეს პრეპარატები ემატება სტანდარტულ კომბინაციას, ინტერფერონს და რიბავირინს. Da, როგორც აღვნიშნე, მხოლოდ პირველი ტიპის შემთხვევაში გამოიყენება ეს და განკურნების პროცენტი აი ამ სამმაგი თერაპიის, უკვე არა ორი, არა მეცამე პრეპარატი აღწევს 80% პირველი გენოტიპის დროს. სამწუხაროდ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი შედეგი, ვინაიდან აი ეს მესამე პრეპარატი, რომელიც ემატება ინტერფერონს და რიბავირინს, ჯერ ერთი ძალიან ძვირია. $30,000 ერთი კურსის ფასი მარტო იმ მესამე პრეპარატის და ამას ემატება სტანდარტული მკურნალობის ღირებულება და მეორე ამ მესამე პრეპარატს ახასიათებს ძალიან მძიმე გვერდითი მოვლენები, რის გამოც მისი გამოყენება შეზღუდულია. ყოველივე ამის გამო სიძვირე და გვერდითი მოვლენები, საქართველოში სულ რამოდენიმე ათეული პაციენტი მკურნალობს ამ სამი პრეპარატით. უმეტესობა მკურნალობს სტანდარტული ორი პრეპარატით კომბინაციით. Pegilirebuli interferoni დამტკიცებულია მოზრდილებსა და 5 წლის ასაკიდან ბავშვებში სამკურნალოდ. ვატენგის კონკრეტულად რომელი კვლევები თუ სისტემური მიმოხილვები ადასტურებს მათ ეფექტურობას? ეს უკვე მიღებული პრაქტიკაა მთელ მსოფლიოში, რომ ეს სტანდარტული მკურნალობა ჯერჯერობით ყველა დანარჩენ მეთოდებზე უფრო ეფექტურია. ვიმეორებ, მეორე მესამე ტიპის დროს ის ეფექტურია 70-80% შემთხვევაში, ხოლო პირველი ტიპის დროს 40-50% შემთხვევაში. მას დაემატა ახლა მესამე პრეპარატი პირველი ტიპის დროს და მკურნალობის ეფექტურობა მაიწია 70-80%-ამდე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს, რომ ყარზია მომდგარი რამოდენიმე ახალი პრეპარატი, რომელიც გადის ან ამთავრებს კლინიკურ გამოცდას და მათგან ერთის გამოცდა, ეგრეთ წოდებული სოფოსბუვირის, უკვე დამთავრდა, იგი უკვე დაამტკიცა ამერიკის წამლის სააგენტომ პარტო გამოყენებისათვის. წლის ბოლომდე ეს პრეპარატი შემოვა, უკვე ხელმისაწვდომი იქნება ამერიკის, ევროპის მოსახლეობისათვის და იმედი მაქვს მალე საქართველოსთვისაც. და ეს პრეპარატი მნიშვნელოვნად გაზრდის განკურნების ალბათობას. ეს პრეპარატი გამოყენებული იქნება როგორც სტანდარტულ კომბინაციაში ინტერფერონთან და რიბავირინთან ერთად, ეს პირველი ტიპის ავადმყოფებში, ისე ინტერფერონის გარეშეც მეორე და მესამე ტიპის ავადმყოფებში. ითვლება, რომ მას შემდეგ, რაც პეგილირებული ინტერფერონი შემოვიდა პრაქტიკაში, ეს იყო ერთგვარი რევოლუცია მედიცინაში. მანამდე გაცილებით უფრო ცუდი პროგნოზი იყო აი ამ ცეჰეპატიტის მკურნალობის. აი შემდეგი რევოლუციური ეტაპი ცეჰეპატიტის მკურნალობაში იქნება სწორედ აი ამ სოფოსბუვირის შემოსვლა, რომელიც შემოვა სავარაუდოდ ამ წლის ბოლოს და ის დრამატულად გააუმჯობესებს გამოსავალს. როგორც მოგეხსენებათ, ცეჰეპატიტი საერთაშორისო პრობლემა არის, ეს პრობლემა ძალიან აქტუალურად დგას ჩვენს ქვეყანაშიც. ჩვენ კომპანია აწარმოებს პეგილირებულ ინტერფერონს, რომელიც არის მსოფლიოში ყველაზე ხშირად ხმარებადი პეგილირებული ინტერფერონი ცეჰეპატიტის, ქრონიკული ცეჰეპატიტის სამკურნალოდ.
Da, îmi s-a tăiat rom cauza de tăiere, mi s-a tăiat mă băt, pentru că anasia am curnalo bisadmi, pentru că წარმოების საქართველოში გადმოტანას წარმოებაში გულისხმობს წარმოების ერთ-ერთი ეტაპი, დასკვნითი ეტაპი, რის შემდგომაც შვეიცარიაში ნაწარმოები, ასე ვთქვათ, ყველაზე შეიძლება ითქვას მაღალი ეფექტურობით, რომელიც გამოირჩევა ის პეგილირებული ინტერფერონი, იგივე მედიკამენტი, რომელიც იხმარება ძირითადად სოფლიოში ამ დაავადებასთან საბრძოლველად, საქართველოში იქნება უფრო ხელმისაწვდომი მოსახლეობისათვის. Da, ჩვენ ადგილობრივ პარტნიორთან ერთად ამ პროექტის დასკვნითი ეტაპის ხარჯზე ჩვენ სადაც წლის ბოლოს ველოდებით რომ უკვე საქართველოში იქნება ქართული პეგილირებული ინტერფერონი ნაწარმოები, რაც მრავალ სარგებელს მოუტანს ჩვენი აზრით ზოგადად საზოგადოებას. Გარდა იმისა რომ გაიზრდება ხელმისაწვდომობა მკურნალობისადმი, ზოგადად შემცირდება ხარჯი ამ დაავადების მკურნალობისა დატვირთვა, სოციალური დატვირთვაც ეს იქნება რაღაც სახელმწიფო ბიუჯეტის დატვირთვაც და Zogadat მოსახლეობის თვისაც, ეს იქნება რაღაც მე ვთვლი რომ გარღვევა ამ დაავადების მკურნალობის მიმართულებით. Ну, ასევე ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმხრივ რომ პირველი პროექტია ასეთი რანგის, როდესაც ადგილობრივი პარტნიორი და დიდი ფარმაცევტული კომპანია თანამშრომლობენ და ასე ვთქვათ ლიცენზირების გზით ხდება აი ამ პროდუქტის, რომელიც მნიშვნელოვნად შველის და პრაქტიკულად ძალიან მაღალ პროცენტში განკურნების შესაძლებლობას აძლევს პაციენტს ამ პროდუქტის საქართველოში წარმოების საშუალება მოგვეცემა. Პროექტი ამჟამად აქტიურად მიმდინარეობს, წლის ბოლოსთვის ველოდებით უკვე რომ დასრულდება და შესაბამისად დარეგისტრირდება საქართველოში ეს მედიკამენტი. Ვადიმ თენგიზ, არსებობს საქართველოში ცე ჰეპატიტის მკურნალობის ხელმისაწვდომობისადმი გაზრდის პროექტი. Მისი წარმატებით ამოქმედების შემთხვევაში რას უნდა ველოდოთ? Საქართველო și დანერგილია პრაქტიკულად ყველა მაღალტექნოლოგიური მეთოდი ცე ჰეპატიტის დიაგნოსტიკის და მკურნალობის ამ მხრივ საქართველოს შედის სოფლიოს ყველაზე მოწინავე ქვეყნების რიცხვში. Ანუ პაციენტს შეუძლია მიიღოს ნებისმიერი უმაღლესი ხარისხის დიაგნოსტიკა და მკურნალობა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან დაბალია ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს მკურნალობა. Მეორე მესამე ტიპისთვის ექვსთვიანი მკურნალობა ღირს დაახლოებით $6000 ჯდება. Პირველი გენოტიპი თავადყოფებისათვის სტანდარტული მკურნალობა ჯდება დაახლოებით $12000, ხოლო სამი პრეპარატით მკურნალობა $40000. შესაბამისად, ხელმისაწვდომობა ძალიან დაბალია. Აი ეს ახალი პროექტები, რომელსაც სხვადასხვა ფარმაცევტიკული კომპანიები პირდებიან ქვეყანას და იმედია ისინი ამ დაპირებას შეასრულებენ და წლის ბოლოს თქვათ ეს პროექტები ამოქმედდება. Savaraudot, მნიშვნელოვნად უნდა შემცირდეს აი ამ პეგილირებული ინტერფერონების გასაყიდი ფასი და შესაბამისად უნდა გაიზარდოს ხელმისაწვდომობა. Ზუსტად რამდენი პროცენტით შემცირდება ეს ფასი და გაიზრდება ხელმისაწვდომობა ჯერჯერობით უცნობია, რამდენადაც მე ვიცი ეხლა მიმდინარეობს ვთქვათ ამ პროექტის დახვეწა და შესაბამისი გათვლები და გაანგარიშებები. Savaraudot, ხელმისაწვდომობა შესაძლოა გაიზარდოს ორჯერ. Დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა ბატონ თენგიზ. Დიახ, ეს არის მედიცინისთვის უმნიშვნელოვანესი პრობლემა, მაგრამ ცე ჰეპატიტი განკურნებადია. Ახალი პროექტის საქართველოში ცე ჰეპატიტის მკურნალობისადმი ხელმისაწვდომობის გაზრდის მიხედვით კი წლევანდელი 2013 წელი უკვე უნდა იქცეს უპრეცედენტო აქტივობის წლად პაციენტებისთვის, ჯანდაცვის სფეროს მუშაკებისთვის და ყველა იმ სამთავრობო თუ არასამთავრობო სტრუქტურისთვის, რომელიც ჩართულია ცე ჰეპატიტთან ბრძოლაში საქართველოში. მომავალ შეხვედრამდე.